TPC galeriaში ქალთა საინფორმაციო ცენტრმა ერთ-ერთი პროექტის საზეიმო დახურვის ცერემონია გამართა. ღონისძიებას პროექტის განმახორციელებლებთან ერთად ბენეფიციარები, დონორები და სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ქალთა საინფორმაციო ცენტრმა ევროკავშირის დაფინანსებით და კახეთის რეგიონული განვითარების ფონდთან პარტნიორობით განახორციელა პროექტი „თემთა მობილიზება ქალთა მიმართ პრევენციისა და აღმოფხვრისათვის“. Проекта შეიცავდა რამდენიმე კომპონენტს, ეს საგანმანათლებლო კულტურული და სპორტული ღონისძიებები სამისნე რეგიონი იყო პარკის სისხლეობა, თუმცა სხვა სახის ღონისძიება ჩვენ განვახორციელეთ ადგილზე თბილისში. მოუწოდებთ ყველა ადამიანს, რომ არ დამალონ ოჯახის ძალადობის ფაქტები და აუცილებლად ამოიღო ხმა და გადადგან ნაბიჯი ამ ძალიან მძიმე დანაშაულის წინააღმდეგ. იურიდიული კონსულტაციები, ტრენინგები ოჯახში ძალადობის შესახებ, პრობლემათა ადვოკატირება, კულტურული და სპორტული ღონისძიებები, ფოტოპროექტები, არსებული მდგომარეობის კვლევა. ეს იმაქტიობათა მცირე ჩამონათვალია, რომელიც ორგანიზაციამ პროექტის ფარგლებში განახორციელა. ღონისძიებაზე პანკისელი ქალებიც იმყოფებოდნენ, მათ სპეციალური სიგელები გადაეცათ. ქალთა საინფორმაციო ცენტრი პანკის ხეობის ქალებისთვის იყო ძალიან ძალიან წაადგა ჩვენს ქალებს ეს პროექტი. ძალიან ბევრ რამეში ძალიან ისეთი სახის ტრენინგები ჩატარდა პანკის ხეობაში. ეს ოჯახში ძალადობა, გენდერი, ცნობიერების ამაღლება ნებისმიერ საკითხზე, თვითონ ქალების ცნობიერება ამაღლდა და მიხვდა ყველა ქალი იმას მიხვდა, რომ ძალადობა ნებისმიერი სახისა, ეს იქნება ფიზიკური, ფსიქოლოგიური, ნებისმიერი სახის ძალადობა დაუშვებელია და არ უნდა დაუშვათ ძალადობა ოჯახში. პროექტის მიხედვით გაწერილი ერთ-ერთი აქტივობა ძალადობის წინააღმდეგ პოსტერების შექმნა და ფოტოპროექტების მომზადება გახლდათ. ამ მიზნით ქალთა საინფორმაციო ცენტრმა რამდენიმე კონკურსი გამოაცხადა. დასკვნით ღონისძიებაზე საუკეთესო პოსტერების ავტორები დაჯილდოვდნენ. ფოტოპროექტის მონაწილეთა ფოტოები კი გალერეაში გამოიფინა. პანკისელ ქალთა პორტრეტები სპეციალურ კატალოგშიც შევიდა, რომლებიც სპეციალურად ამ დღისთვის მომზადდა. როგორც ფოტოგრაფისთვის ძალიან ძალიან დიდი გამოცდილება იყო ჩემთვის ქალების თემაზე მუშაობა. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს ეხებოდა პანკისის რეგიონიდან ქალებს და სხვა მხრიდან დამანახა თვითონ ეს რეგიონი, ცხოვრები ადამიანები და გამჩნდა ძალიან დიდი სურვილი, რომ კიდევ ერთხელ და ბევრჯერ დავბრუნდე და გავაკეთო სხვადასხვა პროექტი, ფოტოპროექტი და მომავალშიც ვიმუშაო. ღონისძიების ფარგლებში სიგელები თანამშრომლობისა და მხარდაჭერისათვის შინაგან საქმეთა სამინისტროსა და პოლიციის აკადემიის წარმომადგენლებსაც გადაეცათ. აღნიშნავ, რომ ქალთა საინფორმაციო ცენტრთან შინაგან საქმეთა სამინისტრო ძალიან აქტიურად თანამშრომლობს. ბანკისში ჩატარებული ურთიერთ ლოკოტაზე ჩატარებული ღონისძიების საქმეთა მონაწილეობა მინისტრის მოადგილის დონეზე ბატონ ლევან ნიზორია იყო ჩასული და თვითონ ბანკირად დააჯილდოვა ჩინეთში გამარჯვებული ქალბატონები. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამ თემის ირგვლივ მუშაობა, აქტიური ჩართულობა საზოგადოების. ჩვენც დავიწყეთ კამპანია, რომელშიც ბორჩი ქუდგას ასევე ქალთა საინფორმაციო ცენტრი არაძალადობას ასაკია ჩვენ კამპანიას, მთელი საქართველოს მასშტაბით განხორციელებთ. ამ პროექტის ფარგლებში განხორციელდა თემთა მომუშავე პოლიციელთა დადგენილი განხორციელდა, არა მარტო პოლიციელთა, შეხვედრა იყო გაერთიანებული პოლიციელები, პროკურატურის სამართლო უწყების წარმომადგენლები, ამ ციფროექსი ამ მიმართულებით ვეყავით საშუალო. ძალიან მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ ეს მართლობელების ეს სამი უწყება ერთობლივად ამ პრობლემის წინააღმდეგ ერთობლივად ატარებს მეთოდებს ერთობლივად ერთვის და საინტერესოა, რომ ერთნაირი დამოკიდებულება მიიწევს ერთმანეთის კონკრეტულ საქმიანობის კომპეტენციის ფარგლები, რომ არ გაუჭირდეთ რეალურად საწყის ეტაპზე ფუნქციის მიერ დაწყებული საქმე პროკურატურაში ინფორმაციის გადაცემის შემთხვევაში აღარ იყოს დამოკიდებული იყოს ერთიანი კურსი იყოს ასე თქვა გატარების ამოცანამდე გატარებული ფუნქციების ერთიანი შემოყვანების და რას თავია სასამართლო მართლმადიდებლის უმაღლეს მოორგანოს და ადეკვატური გადაწყვეტილება. პროექტი ევროკავშირის მხარდაჭერით განხორციელდა. მისი წარმომადგენელი ჩვენთან იმ სიახლეზე საუბრობს, რაც ქალთა საინფორმაციო ცენტრმა პროექტის განხორციელებისას შემოიტანა. ქალთა საინფორმაციო ცენტრის მიერ განხორციელებული პროექტის ერთ-ერთი კარგი მახასიათებელი არის ეს, რომ პროექტი გამდარიგებულია
საზოგადოებაში, რომელშიც ამ საკითხების განხილვა ეს საჯარო თითქმის მიღებულიც არ არის შეიტანა. გარკვეულწილად ცნობიერების ამაყობის დასაწყისით იმედია, რომ ეს ნაბიჯი გარკვეულწილად დედაქალაქის მშობლიურ რეგიონებში საიმისოდ, რომ ოჯახში წავედებაზე ხალხთა წინააღმდეგ მოძრაობებაზე და დაკავშირებულ საკითხებზე საზოგადოება ჯანსაღად გაარჩევას უშველია. Проекти темта мобилизеба оджахში ძალადობის პრევენციისა და აღმოფხვრისათვის საგანმანათლებლო კულტურული და სპორტული ღონისძიებების გზით 2013 წლის ოქტომბერში დაიწყო. მისი მიზანი პანკიცის ხეობაში მუშაობა და ადგილობრივ მოსახლეობაში გენდერული ცნობიერების ამაღლება იყო. ის კახეთის რეგიონულ ფონდთან თანამშრომლობით ევროკავშირის მხარდაჭერით განხორციელდა. შემაჯამებელ ღონისძიებაზე სოციალური კლიპის პრეზენტაციაც მოიწყო, რომელიც ოჯახში ძალადობის თემატიკასა და საზოგადოების დამოკიდებულებას ასახავს. საქართველოში ყოველი მესამე ქალი ძალადობის მსხვერპლია. შეცვალე სტატისტიკა. გადადგინე ნაბიჯი ძალადობის შესაჩერებლად. თუმილი თანამონაწილეობაა.